მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა და კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ რეგისტრ, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი უზერნეიმი, იმეილი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა და კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 რობუქსი. ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაჭრობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისევ საიტზე და დავაწყებით confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებას. გამარჯობა, გამარჯობა. განვაგზობთ ჩვენს ყოველდღიურ ვიდეოებს, ყოველდღიური. ოუ, ოუ, წამოგც და ესე თქვა. ავდა რა. არ და ხოკავარ. არა, ხოკავარ, ეხა. ხო, დაგიბრუნდით არსენალით, მეგობრებო, დავალაიქოთ ვიდეო, გამოვიწერეთ არხი. ანუ. მაყურებელი, რას ფიქრებს, თო? ალა ხა ცუდი აღარაფერი მგონი აი ფიქროს ამ ყოველფრის შემდეგ რაც მე ამ მომენტში გავაკეთე 6 კილი ზედიზე. მარა მაიც ახლა რა. საიდან ის? არა ხო, ჰა ჰა რასაკეთე. აა რაღაცა რაც ხოლმე ვარ, ხო? ვა, 13 კილი მეგობრებო, ძალიან კაი. აუ, გოლდენ დანა არ მინდა, ეხა ყველაზე მეტად. გოლდენ დანა არ მინდა, ქალბატონებო და ბატონებო, ხო? ნუ რატო გადავწყვიტე რომ გადამეღო არსენალი? რა არის ამის მიზეზი? ბიჭო, რავი, სულ ჯეილს ვიღებდით რამდენი ხანი, ხო? ხო და ჯეილი ცოტა მოვიშოროთ ცოტა ხანი, ცოტა ხანი. გადავიღოთ სხვადასხვა თამაშები, ცადოთ არსენალიც ბრო, რავი, სიმულატორები ვცადოთ. რატომაც არა. რაღაც იქნება. ხო და მოვიხოთ სხვადასხვა თამაში, კაცო. სიმულატორები დაწერეთ კომენტარებში, ალბათ უგინდათ და გადავიღოთ ხოლმე სიმულატორებიც. რავი, მომეცა რაღაცა მოღამე სიმულატორებიც და მარე ქური ლოვე დამაგდო. ჩვენი გამომწერია თუ პროსტა ქართული დაიმთხო თუ ვაფშე ქართულიც არა. Я не знаю. Хо, კიდევ ერთი რა? ეს რა ქვია? მე ხო მეორე არხზე ვდებ ხოლმე PUBG-ს არხზე სტრიმებს და ეს რა ქვია? ჩიტავს ხოლმე Roblox-ის კომანდა მინდა აღნიშნო და ყველა დიდი მადლობა ვინც Roblox-საც უყურებ და PUBG-საც უყურებ და ვერ ჩიგვით გახართ. ძალიან დიდი მადლობა ყველას. თან საკმაოდ ბევრი ადამიანი გუყურებს Roblox-იდან გადმოსული PUBG-ზე. და რაღაცა ხა PUBG სტრიმავს იმას არ ნიშნავს რომ Roblox ვიწყებ და ნუ არანაირად არანაირად განვაგრძობ Roblox-საც მეგობრებო. რავი, რამდენი ვიდეო დევს არხზე უბრალოდ შეიხედეთ Roblox-ის რამდენი ვიდეო. და წინ კიდე ბევრი დაიდება. ეს არაფერია. აუ. მალადეც. You blew his brains out. Nice. Опа. А, 31 килли мах უკვე. Оста тертмет, кай, ეს ბიჭო პრობლემა არ არის რა. ბიჭო, просто ყველა ერთად მინდა რომ იდგეს, ძალიან ცუდი არაღია. ой, მოვიგე? მე მგონა ესეც იქნებოდა. აა, ძალიან кай, 27 ლეველი. რავი, მიწერს რომ რატიო, 150 ლეველიანები არიან და როგორ მოუგებო ლეველი? არავეს არ ნიშნავს, მეგობრებო, ამ თამაში და რატომაც ველი აზრებს ხოლმე ეს ხალხი და რატო არ ვიცი, რავი. არა, ლეველი არაფერი არ არის აქ, დავარია კარგად ისროდით და ყველაფერი იქნება დაში რა. ეგ არის და ეგ. ჰა, ეხლა რა? უცებ ფნას. ზოგადად დავიწყეთ, დავაი.
deploy. Да. Წავედით. დაიწყოს თამაში დროს. Сиги жобებს აქვს სადგილი. საინტერესოა. Майнц ვერ მომკლა, ბიჭო. ე არა, იმან майнц ვერ მომკლა. საინტერესოა. ახალახალი გამოწვევები. ბიჭო, ჰაერში მოხსენი. აუ, საიდან დამალო. საინტერესოა. You were killed by Harshu. How is that? You got him. No. Harshu. Harshu, Harshu. Sada khat. Me ek ma interesebs kha. აუ, кайო. პირველზე გავარდ ჯერჯერობით. აუ, ეს რა დეგენერატობა რა არის ეს? ძლივს, ძლივს. ამას ის გავარდი? არა, ვაიმე. არა, ძალიან კაი პლეიერია და მანა უნდა მოუკლა. ასკენით მოძრაობ ჯიგარი. არა, ხომ მაინც მოკალის. ნონო სანტე. უკვე, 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 უკვე. უკვე ცუდად მივდივარ 26 კილთა. მაგრა დაიკოკა ის. ოპა. ოპა. ვაიმე, ზედიზედ უღებდი კილებს. არა რა, არ დასრულო, არ დასრულო. აი მე 4 კილი მინდა ზედიზედ. აუ. ვაიმე! რა ცუდა დაფაკდა. ხო არ გატოფე მომენტალურად ავიღე რამდენი კილი ჩემი. 3 თუ 4 კილი ავიღე ზედიზედ. აუ, აუ, кай იყო და გამისორდა. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ასე მომედია. მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, არ დაგავზეთ რომ გამეწვევთ არხე და ლაიქით ვიდეო და გააქტიურეთ ჩანელს, ლაიკი რომ არ გამოტოვოთ მომავალი ვიდეოები. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, დაბა თქვენიც წარმატებები.